მოგესალმებით ჩემო ძვირფასო დაწყებითების მასწავლებლებო. მე ვარ თქვენი კოლეგა თამუნა ხიზანიშვილი და მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ერთ მეტად საინტერესო გარემოებაზე. სულ ახლახანს შემოქმედ პედაგოგთა აკადემიამ გამოსცა დღიური შევაგროვოთ ვარსკვლავები პირველი მეოთხე კლასის მოსწავლეებისთვის. ეს დღიური იტესტებოდა ერთი წლის განმავლობაში და საუკეთესო შედეგები დადო. ამაღლდა ბავშვების მოტივაცია, სწავლის დონე და ხარისხი. დღიურის მეორე გვერდზე მოცემულია დღიურის შევსების წესები. შემდეგ გვერდებზე გასაფერადებელი სურათების სახით წარმოდგენილია სკოლის ქცევის წესები. მოგეხსენებათ, რომ სასწავლო წლის დასაწყისში შეხსენება ქცევის წესებისა ყველა ბავშვს სჭირდება. ამიტომ ისინი გააფერადებენ და თან დაიმახსოვრებენ, რისი უფლებები აქვთ და რისი არა. შემდეგ კი უკვე იწყება გაკვეთილების ცხრილის ყოველკვირეული. თუ კარგად დააკვირდებით, ყოველ დღეს აქვს ყოფა-ქცევის გრაფა, რამე თუ ეს ყველაზე კარგია იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვები ქცევით წესებს კარგად ეჩვევიან. ასევე ცალკეა გამოყოფილი მორიგეობის ადგილი. თუ იმ კვირაში ბავშვი იყო მორიგე და კარგად შეასრულა თავისი დავალება, მასწავლებელს შეუძლია იგი ვარსკვლავით შეაფასოს და არის ბოლოს ადგილი დატოვებული საინტერესო ჩანაწერისთვის ან მშობელთან წერილისთვის. პირველკლასელ მოსწავლეს შეუძლია ფერების მიხედვით გამოყოს საგნები, მაგალითად ქართული წითლად, მათემატიკა ყვითლად და ასე შემდეგ და ასე დაიმახსოვროს თავისი გაკვეთილების ცხრილი. დღიურის ბოლოს არის სპეციალური გრაფა, სადაც ყოველი კვირის ბოლოში აქვს ბავშვს კვირის განმავლობაში მიღებული ვარსკვლავების რაოდენობა, აკეთებს ამ ჩანაწერებს და წლის ბოლოს უკვე ითვლის და მასწავლებელი გამოავლენს წლის საუკეთესო გამარჯვებულს და ნუ შეუძლია მერე დააჯილდოვოს კიდევაც. აქვე ბოლო გვერდზე არის პატარა ჩანაწერი, შევსების წესი, ნიმუში, როგორ უნდა შეავსოს ბავშვმა მოცემული დღიური. ვფიქრობ, ეს იდეა მოგეწონათ ჩემო ძვირფასო მასწავლებლებო. შედეგს რომ ნახავთ, უფრო და უფრო აღფრთოვანებულნი დარჩებით. მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ ეს დღიური არ იყიდება არც ერთ მაღაზიაში, ანუ არ შედის ქსელში. გაცემა მოხდება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ორგანიზაციიდან, ამისათვის უნდა დარეკოთ მითითებულ ნომერზე, უნდა გამოაგზავნოთ ცნობა თქვენი სკოლიდან, სადაც მითითებული იქნება, რომელი კლასის დამრიგებელი ხართ, რამდენი ბავშვი გირიცხებათ და იქვე იქნება თქვენი ტელეფონის ნომერი და მხოლოდ ამის საფუძველზე გამოგეგზავნებათ აღნიშნული დღიურები. ეს გვჭირდება იმისთვის, რომ სამომავლოდ იგეგმება სასკოლო ჟურნალის გამოცემა, სადაც გაშუქებული იქნებიან წარმატებული და განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოვებული ბავშვები და დამრიგებლებთან ურთიერთობა ამისათვის ძალიან გვჭირდება. გისურვებთ წარმატებებს, ითანამშრომლეთ ჩვენთან, გაგვახარეთ და ჩვენც გაგახარებთ. მადლობა ყურადღებისთვის.